Dauer. Sagar, ich glaube, dass es Wind sitzt, ja. Sagar, du musst Sagar, ich will dich nicht kriegen, ich will dich nicht kriegen. Sagar, du musst Gaumann! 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 პატიმარს ვინც აწამებს და პატიმარს ვინც შეურაცხყოფას მიაყენებს, ისედაც დაბეჭავებულ ადამიანს, ის არ შეიძლება მთავრობაში იყოს, ის არ შეიძლება ხალხის წარმომადგენელი იყოს. თემოდი და ქართველებო! მოგმართოთ პალიკონელზე და საქართველოს ახალხო არტისტი! ფედერდით დავართ! მთელი საქართველო აქარის ამდით დაჯულ მიწაზე! ფედერდი მიარი ვარო! რათან ქალაქ მაგადარი დადა! დეპუტატი მოგმართოთ! დაუტანი ამ ყველაფერი ის, რაც ჩემმა წალაკიხამ გადაიტანა. მე მივმართავ ჩემს დეპუტატს, ჩემს ხალხს, ჩემს წალაკიხანებს. მოგმართავ ჩემმა წალაკიხამ. ეს ხელისუფლება რაფუთან შეიძლება აკირეს დედები, შვილები, შვილიშვილები, ესენი ხო ადამიანები არიან, რას ჩადიან ეს რა ნახა ჩემ თვალებმა, როგორ შეიძლება 21 საუკუნეში საცხოვრობ 800 აწაბო ადამიანი, ზვავი წალეკავს უყელაფერს, მოდის ეს ზვავი სამეგრელოდან და ხერხემალში გადატეხავს მაგას უყელას, ამ არაკაცებს დროზე წავიდნო და მოგჩორდნენ თავიდან, ეს არის ჩემი პასუხი წალენჯიხის მაღალმთიან რაიონებიდან, სადაც ფეხდაფეხ დავდივარ და ხალხი გაწამებულია და ვეღარ იქმნება ამ სიდუხჭირებს და ამ უბედურებას, საცხოვრობ 21 საუკუნეში, საქართველოა ეს, არ არის ეს საქართველო, ეს აღარაფერი აღარ არის, ეს არის გულის გასწრება და ეს არის გულის ტკივილი, ეს არის ჭირვარავი ქართველი ხალხისა. დაშინებული ხალხი უკვე აღარ შეშინდა, გამოდის თავის სიტყვას იტყვიან, ეს მხოლოდ მხოლოდ პატარა რაღაცა დემონსტრირება იმის, როგორ ხალხი აღარ იცმეს ამდენი ღირსების შეურაცხყოფას. საქართველო რეალურად დადგება იქ და გააკეთებს სწორ დასკვნებს, ვინ უნდა მოიგოს მომავალ არჩევნებში, ვინ უნდა იყოს საქართველოში ქართული მომავლისათვის, საქართველოს მომავლისათვის, ვის ეცი, ვის ხელეწიფება ეს და ვის არა. ამ ხელისუფლებას თქვენ ძალიან კარგად ატყობთ, რეებს ჩადიან ეს ფაქტები, რომლებიც ტელევიზიით იყო გაშუქებული გუშინ, არის სამარცხვინო, სამარცხვინო. მე ამაზე არაერთჯერ და ორჯერ მithkwams. მე როგორც იურის, არაერთხელ და ორჯერ მქონდა ამასთან ხელშეხება ამ საქმიანობასთან და ვიცოდი და ჩემი ყველაზე დიდი ის არის, დადასტურდა ამათი საშინელება, ამათი სიძაგლე.